3 მარტს დედის დღე საქართველოში 1991 წლიდან აღინიშნება მას შემდეგ რაც პრეზიდენტის ინიციატივით საქართველოს უზენაესმა საბჭომ ამ დღის დღესასწაულად გამოცხადების გადაწყვეტილება მიიღო. დედის დღეს პოსტსაბჭოთა საქართველოში ქალთა საერთაშორისო დღე 8 მარტი უნდა ჩაენაცვლებინა, მაგრამ ქართველები 8 მარტს ქალთა დღე ტრადციულად მაინც აღნიშნავენ. თელავის თეატრის მსახიობი ლალი გულიაშვილი ყოველთვის კარგად ცნობილი პატა გულიაშვილის დედაა. დედაშვილობის ფენომენზე სასაუბროთ მას სახლშივე წვიეთ. ნახოთ სიუჟეტი. მადლობა, გაიხარე. დედის დღე საქართველოს პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ დააწესა. პრეზიდენტის გადაწყვეტილება 1991 წელს საქართველოს უზენაესმა საბჭომ დაამტკიცა. ამ დღეს საქართველოში ქალთა საერთაშორისო დღე 8 მარტი უნდა შეეცვალა, თუმცა 3 მარტი როგორც დედის დღე ცალკე აღინიშნება. აღნიშნული დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა თელავის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობმა ლალი გულიაშვილმაც. იგი თელავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის პაატა გულიაშვილის დედაა და უდიდესი პოზიტივით ავსებს ყველა ადამიანს, ვინც მას თუნდაც ერთხელ შეხვედრია. ქალბატონ ლალის დღეს სახლშივე სტუმრეთ და დედაშვილობის მისეული ხედვა მოვისმინეთ. დედაშვილობა მე ვერ ვხსნი საერთოდ. არის რაღაცა ჩემთვის პირადად, რამოდენიმე საკითხი, ვერ ვხსნი დედაშვილობის ძალას, ვერ ვხსნი სიყვარულს და ვერ ვხსნი იმ ქვეყნად არსებობს თუ არა რამე, თუმცა ჯერა რომ არის, მაგრამ ვერ ვხსნი იქ როგორი ცხოვრება შეიძლება იყოს. ეს არის უძლიერესი გრძნობა, დედაშვილობა, რომლის გამოც დედა, როგორც დედა, ქალი, სათუთი, სათნო, უსუსული, თითქოს ხდება ყველაზე ძლიერი. პაატა გულიაშვილის დედაშვილობასა და ქალბატონ ლალიზე სასაუბროთ თელავის თეატრში ვეწვიეთ. მისი თქმით, დედაშვილობა არის გრძნობა და ემოცია, რომლის დეფიციტსაც დღეს ქართული საზოგადოება განიცდის. მე ვფიქრობ, დედაშვილობა არის ის სიწმინდე და ის ურთიერთობა, რაც დღეს ძალიან ჭირდება ჩვენ ქვეყანას. აი, ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ამისი, აი თუ აი დინამდე თუ გააცნობიერებს ამას ადამიანი, ფიქრობ, რომ უფრო მეტად ბედნიერები ვიქნებით რა. დედაჩემს მიულოცა, პირველ რიგში მე ყველა დედას მიულოცავ და ბედნიერებას უსურებ, ჯანმრთელობას და ყოველთვის ლამაზი ვიხარ. დედა ისეთი მნიშვნელოვანი, როგორც სოფლიოში ქართველები განსაკუთრებით გარმიცით ამ სიყვარულს. ისეთ რა ცოტათი დავეთანხმები, ძალიან ცოტათი მაინც. და რატო? ეს ალბათ იმან გამოიწვია დინებამ დედების საქართველოდან. დინებამ წასვლას დედებისა და ამდენად ბავშვები აღმოჩნდნენ ისე ასაკში მარტოები ბებოებთან, რომ უჭირს ბავშვებს დედაშვილობა. ამიტომ დაშორდნენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სიშორე არ უშლის ხელს დედაშვილობის ძალას და სიყვარულს, მაგრამ აი ეს რაღაც სითბო, ის რაღაცა მაინც ამან გამოიწვია. შვილების მიერ ბავშვობაში მოწყობილი სურპრიზებს ქალბატონ ლალი დღესაც ღიმილით იხსენებს. ეს თმები რაღაცა უხეში და მურბის ესე და ეს თმები სულ ყველა ფეხზე უდგას და მოაქვს ეს პლასმასი ყვავილები ხელში და რა თქმა უნდა არ შევიმჩნიე. და აკოცე ვაიმე მეთქი და მე რეჩემი უკუსები ბიჭო, რამ გაყიდინა მეთქი ეს პლასმასის ყვავილები მეთქი და რა ვიციო, ბავშვმა თვითონ აირჩიაო. ესე იგი ეს იყო მისი საჩუქარი, თუმცა პატამ რა ვიცი დაივიწყა ეგ საჩუქრები, იმიტომ რომ მინდვრის ყვავილები უყვარს, იმას ყოველთვის ჩუქრის, მეც მიყვარს ძალიან, გიშდები. ლალი გულიაშვილის თქმით, რთული გრაფიკის მიუხედავად შვილებს არასოდეს აუწყდებათ მისთვის დღესასწაულის მილოცვა. მათ მშობლის სუსტი წერტილიც ციციან და შესაბამისად დედას საყვარელი საჩუქრებით ანებიურებენ.